სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსა და კონსტრუქტორის საერთო პროექტის დახურვის ცერემონია გაიმართა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რუბენ დანიგანი და კონსტრუქტორის დამფუძნებლები საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი გიორგი ამილახვარი და BK ჰოლდინგის მართველი პარტნიორები შოთა ბერეკაშვილი და ირაკლი ბურდილაძე დაესწრნენ. Პროექტის მიზანი იყო პროფესიული განათლების შესახებ სკოლის მოსწავლეების ცნობიერების ამაღლება და ქალი სტუდენტების ჩართულობის გაზრდა მამაკაცების მიერ დომინირებულ პროგრამებში. აღნიშნულ პროცესში 3 რეგიონის 13 სკოლა და 280 მოსწავლე ჩაერთო. საქართველოს განათლების მინისტრთან ერთად, გუბერნატორთან, მერებთან, BK კონსტრუქციის ხელმძღვანელობასთან ერთად დააღნიშნეთ ერთ-ერთი პროექტის დახურვა, რომლის ფარგლებშიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ მხარი დაუჭირა პროფესიულ განათლებას აი ამ კოლეჯში, რომელიც უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის განათლებას მისი სტუდენტებისთვის. ეს არის მაგალითი კერძო საჯარო პარტნიორობის, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს მთავრობა, კერძო კომპანიები BK Construction და ასევე ამერიკის საელჩო, რაც ხელს უწყობს უკეთესი პროფესიული განათლების განვითარებას საქართველოში. ამავდროულად ერთ-ერთი პროექტი შეეხებოდა გენდერულ თანასწორობას სამშენებლო მიმართულებით და ამ პროექტის ფარგლებში ინფორმაცია მიეწოდა მასში მონაწილეებს, რათა უფრო მეტი ქალბატონი იყოს ჩართული ამ სფეროში და მართლაც მინდა მივულოცო სამინისტროს, მინისტრს, BK Construction-ის წარმომადგენლებს, რომ ამ პროექტის შედეგებით უფრო მეტი ახალგაზრდა მიიღებს სწავლის შესაძლებლობას, და რაც მთავარია, ეს შესაძლებლობა თანაბრად იქნება შეთავაზებული როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალებისთვის. პროფესიული კოლეჯი კონსტრუქტორი, ეს არის ერთ-ერთი სამაგალითო კოლეჯი საქართველოში და სამაგალითო ნიმუში კერძო საჯარო პარტნიორობის, სადაც უმაღლესი დონის განათლებას იღებენ კოლეჯის სტუდენტები და დასაქმების მაჩვენებელი პრაქტიკულად არის 100%. და რა თქმა უნდა, ჩვენ ხელს უწყობთ მსგავსი პროექტების განვითარებას საქართველოში და ამასთან ერთად კონსტრუქტორმა განახორციელა ამერიკის საელჩოს ხარდაჭერით მნიშვნელოვანი პროექტი, სადაც ჩართული იყო 280 მოსწავლე და მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ პირველ რიგში ხელი შეუწყო პროექტმა პროფესიული განათლების პოპულარიზაციას ჩვენს ახალგაზრდებში, ვინაიდან უნდა ვასწავლოთ მათ, რომ ეს არის უმოკლესი გზა დასაქმებისკენ და ერთ-ერთი მთავარი ღირსი მამოძრავებელი ძალა ეკონომიკის განვითარებისთვის. ამიტომ ყველა ახალგაზრდას ურჩევთ, რომ ჩაერთოს პროფესიულ განათლებაში, და მეორე, რაც ასევე ამ პროექტის ხაზგასასმელი მნიშვნელობა იყო, რომ გოგონებში მოახდინა პროფესიული განათლების პოპულარიზაცია, განსაკუთრებით სამშენებლო სექტორში, სადაც კაცები ჭარბობენ. ეს ასევე მნიშვნელოვანია იმ ადამიანური კაპიტალის დეფიციტისთვის, რომელიც სხვადასხვა ეკონომიკის დარგებს გააჩნიათ, ვინაიდან ქალთა გააქტიურება ეკონომიკაში ეს ნიშნავს კიდე უფრო ძლიერ ადამიანურ კაპიტალს ჩვენს ქვეყანაში. პროექტის განმავლობაში ჭიათურის, ხარაგაულისა და ზესტაფონის საჯარო სკოლების მოსწავლეებმა ამომწურავი ინფორმაცია მიიღეს პროფესიული განათლების შესაძლებლობებზე, განათლების სფეროს ლიდერებისგან და შემეცნებით გასართობი თამაშებით აღმოაჩინეს მომავლის პროფესიები. პროფესიულ განათლებაში გენდერული სტერეოტიპების მსხვრევისა და ქალების დაინტერესების გაძლიერების მიზნით პროექტის მონაწილეებმა პრაქტიკულად მოსინჯეს ძალები კონსტრუქტორის იმ პროფესიებში, რომლებიც საზოგადოებაში მამაკაცის პროფესიებად ითვლება. თაბაშირ მუყაოს კონსტრუქციების მონტაჟი, ღებვა, შრომის უსაფრთხოება და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიები. ცვლილებები იქნება და ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჭიათურაში ჩემი კლუბი მაქვს მეც და 20 გოგონას ვაერთიანებ. ზოგადად გენდერული მიმართულება გვაქვს მიზნად, რომ აღმოფხვრათ ის სტერეოტიპები, რაც 21 საუკუნეში მაინც არსებობს. და ჩემი აზრით, კონსტრუქტორის პროექტმა ძალიან ძალიან დიდი ინფორმაცია მომცა და გასახანი იმის, რომ ჩემი ცნობიერებაც ამაღლებინა და შესაბამისად ეს ცოდნა სხვებისთვისაც გადამეცა, და ვფიქრობ, ეს არის პირველი ნაბიჯი განვითარებისთვის, ვინაიდან რა თქმა უნდა ჯერ აზროვნება უნდა შევცვალოთ და მერე ვიწყოთ კეთება. პროექტის ფარგლებში კონსტრუქტორმა უზრუნველყო 280 ახალგაზრდისთვის
რომელთა შორის 70% მდედრობითი სქესის წარმომადგენელი იყო პროფესიული განათლების შესაძლებლობებისა და პროფესიების ახალი პერსპექტივით ჩვენება, რაც მათი მომავლის სწორის შენების წინაპირობაა. ეს გახლდათ ორწლიანი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავდა მამაკაცების მიერ დომინირებულ პროფესიებში ქალების ჩართულობისა და ინტერესის გაზრდას და ზოგადად საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპების მსხროვას კონკრეტული პროფესიების მიმართ. Სულ 280 მოსწავლე მონაწილეობდა აღნიშნულ გრანტში და ამ ადამიანებმა, ახალგაზრდებმა მიიღეს ინფორმაცია პროფესიული განათლების შესაძლებლობების შესახებ, პროფესიების შესახებ, რომლებიც აქტუალური არის და მოთხოვნადი არის სამუშაო ბაზარზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, გააცნობიერეს, რამდენად აქტუალური არის სტერეოტიპებისგან თავისუფალი გადაწყვეტილება მიიღო, როცა ეს ეხება მომავალს და საკუთარ პროფესიას. Პროექტის დახურვის ცერემონიის მონაწილეები ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც იყვნენ. როდესაც ეს გრანტი მოიგეს და განხორციელება დაიწყო ამ პროექტისა, იმ პრეზენტაციასაც ვესწრებოდი და ძალიან საინტერესო პროექტი აღმოჩნდა. მოგეხსენებათ, რომ ამერიკის საელჩოს გვერდით ომით, USAID-ის დაფინანსებით იყო ეს პროექტი განხორციელებული გენდერული თვალსაზრისით ქალბატონების ჩართულობა სამშენებლო პროცესის და თქვენ ნახეთ უამრავი გოგონა მონაწილეობდა ამ პროექტში და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველად გამოჩნდა კონსტრუქტორის რეალობაში ორი ქალბატონი, რომელმაც კურსი დაამთავრა და როგორც ხელმძღვანელობა ამბობს, საკმაოდ წარმატებულადაც თითქოს იმ პროფესიაში, რომელსაც მამაკაცურ პროფესიებს ეძახიან და ეს ფაქტია, რომ პროფესია არ იცის სქესი და ქალბატონებსაც ისე წარმატებულად შეუძლიათ საკმაოდ მძიმე პროფესიების ათვისება, რომელსაც თითქოს ახამდე მამაკაცები იკუთვნებდნენ. და იმეც გამოვთქვამ, რომ მომავალში, და ეს არ იქნება ერთჯერადი მოვლენა, და მომავალში ქალბატონები კვლავაც გამოჩნდებიან კონსტრუქტორში, ვინაც შეეცდება, რომ ესა თუ ის პროფესია შეისწავლოს და აითვისოს. ზოგადად, თვითონ პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ახალგაზრდების საკმაოდ აქტიური ჩართულობა, სადღაც 80-მდე ახალგაზრდა იყო ჩართული და ფიქრობ, რომ აი იქედანაც თუ კი ვინმე მართლაც თავის პროფესიას დაუკავშირებს სამომავლოდ კონსტრუქტორში შეთვისებულ ამა თუ იმ უნარჩვევებს, ძალიან მისასალმებელი იქნება. დღეს ჩვენ ვიმყოფებით კონსტრუქტორში, სადაც ნამდვილად საინტერესო სტუმრები ყავდნენ. ეს იყო განათლების მინისტრი, თავის მოადგილეთი, ასევე ამერიკის ელჩი. აქ ძირითადად საუბარი იყო გენდერულ თანასწორობაზე, კვადრატის სტუდენტებს შორის რამოდენიმე ქალბატონი იყო გამოვლენილი, რომლებმაც თანაბრად გაართვეს თავი ამა თუ იმ დავალებებს. კოლეჯი კონსტრუქტორი საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროსა და BK Construction-ის საერთო პროექტია, რომელიც ზესტაფონში 2017 წლიდან ზრუნავს სამშენებლო სფეროში მაღალკვალიფიციური კადრების მომზადებასა და დასაქმების ხელშეწყობაზე. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ელდარ შალამბერიძის სახელობის ხელოვნების სკოლა მეორედ ქართული კლასიკური მუსიკის მერვე ეროვნულ კონკურსს მასპინძლობდა. კონკურსი 2 აპრილს გაიხსნა და 8 აპრილის ჩათვლით მიმდინარეობდა. მუსიკალურ ღონისძიებაში მონაწილეობას 182 მოსწავლე იღებდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. საკონკურსო მოსმენებზე ქართველი და უცხოელი კომპოზიტორების ნაწარმოებები სრულდებოდა. საკონკურსო პროგრამის მიხედვით გამოვლინდნენ სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებული მოსწავლეები, დოდო ცინცაძის სახელობის სტიპენდიანტები. ფესტივალზე გამოვლენილ 10 სტიპენდიანტთა შორის 3 მოსწავლე ზესტაფონის სამუსიკო სკოლების წარმომადგენელია. მარიამ აბესაძე, დემეტრე რობაქიძე, ელდა შალამბერიძის სახელობის ხელოვნების სკოლიდან, ლიზი ჩინჩალაძე კი რევაზ ლაღიძის სახელობის სამუსიკო სკოლიდან.
კონკურსზე გამოვლენილი პირველი პრემიის ლაურეატთა შორის 6 მოსწავლე ზესტაფონის სამუსიკო სკოლებიდან არის: დავით გურამიშვილი, ლუკა წიწილაშვილი, ელენე კვიჟაშვილი, მარიამ აბესაძე, ელდა შალამერიძის სახელობის ხელოვნების სკოლიდან, ნიკოლოზ ალავიძე და თამარ მალაღურაძე კი რეზო ლაღიძის სახელობის სამუსიკო სკოლიდან. საუკეთესო კონცერტმაისტერთა შორის დასახელდა ელდა შალამერიძის სახელობის სკოლის წარმომადგენელი ნატალია რუბაქიძე. მე მივიღე საკმაოდ რთულ კონკურსში მონაწილეობა და საბედნიეროდ პირველი პრემია მომცეს, ვარ ძალიან გახარებული და ბედნიერი. ჩემთვის ეს ძალიან დიდი გამოწვევა იყო, რადგან მე პირველად დავუკარი ამგვარ ქართული კლასიკური მუსიკის ეროვნულ კონკურსზე. მე მივიღე პირველი ადგილი, მე მოხიბლიყავ ჩემი თავი ძალიან და მე დავუკარი გაბუნია სევდიანი სიმღერა. მაყოფილი ვარ ჩემი კონცერტის შედეგებით, მივიღე პირველი ადგილი, ვარ ვოკალისტი და ვიმღერე ბაშია ჩუკი. ბოლოდინს გადააჭარბა წელს 182 მონაწილე დაფიქსირდა. გაიცა პირველი პრემიები, მეორე, მესამე დიპლომები, სერტიფიკატები შესაბამისად ჟიურის გადაწყვეტილებისა. იყო ძალიან ბევრი გამორჩეული და კარგი მოსწავლეები. მე ბოლოს ვიტყვი მხოლოდ სამადლობელს. ბატონ ვალერიან შეუკაშვილს, მისი გოლდი, დიდი წვლილი მიუძღვის ადგილობრივ თვითმმართველობას, ბატონ ვასილის გველესიანის ხელმძღვანელობით, მისი გუნდის ხელმძღვანელობით, ბატონ ვახტანგ გამბაშიძე საკრებულოს თავმჯდომარის. ეროვნულმა კონკურსმა წარმატებით ჩაიარა. დღეს უკვე ბოლო დღე გვაქვს, გალა კონცერტი მიმდინარეობს ამ წუთში. როგორც თქვენ ნახეთ, დარბაზი არის აბსოლუტურად სავსე, ბედნიერი ბავშვებით. გამოვლინდა ბრავლად ნიჭიერი ახალგაზრდა თაობა და ერთხელ კიდევ დაადასტურა ამ კონკურსმა არსებობა. რომ ნამდვილად კარგ საქმეს აკეთებს ბატონი ვალერიან შეუკაშვილი და ველოდებით დახურვის ცერემონიიდან უკვე 2025 წლის გახსნას. დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ დავინახეთ თუ რა ძალა აქვს მუსიკას, რა ძალა აქვს მუსიკის ძალას თვითონ. და რა ძალა აქვს ხარდაჭერას, ერთმანეთის ხარდაჭერას, იმიტომ რომ ის ახალგაზრდების პატარა ის პატარები, რომლებიც დღეს მსმენელების წინაშე წარდგებიან, ესე მარტივად არ მოსულა, მთელი წელი ამბოშებმა იშრომეს, იღვაწეს თავის პედაგოგებთან ერთად, განსაკუთრებით არ ვიცით, ჩვენ ახლა ზესტაფონში ვიმყოფებით, ძალიან გამახარა თვითონ ზესტაფონის ბატონი ელდარ შალამბერიძის სახელობის სამუსიკო სკოლამ, რა თქმა უნდა სხვებაც, მაგრამ ჩვენ აქ ვტრიალებ და ვიცით ზუსტად როგორ და რანაირად ხდება ეს წვალება ამ პედაგოგებთან ერთად. შარშანდელ კონკურსთან შედარებით ნამდვილად მომატებულია დონეც რიცხვიც მსურველთა გამოსვლის და მინდა ყოველივე მადგანს ის წარმატება, რომელიც დღეს მოიმკეს ბავშვებმა და პატარა პედაგოგებმა, ეს წარმატება ღმერთმა შეარგოთ და მომავალი წარმატებებისთვის მოემზადონ, იმიტომ რომ მუსიკა და ზოგადად ხელოვნება არ დგას ერთ ადგილზე, ეს ბავშვებიც ვითარდებიან, მათი პედაგოგებიც ვითარდებიან და უდოცა ისევე როგორც მათ პედაგოგებს, ასევე ყველა იმ ახალგაზრდას, ვინც დღეს რა ვიცი ეს ზეიმი აჩუკა ზესტაფონს, სრულიად საქართველოს და მე მჯერა რომ ყოველი მადგანი თუ დიდი მუსიკოსი არ გამოვა, ის გამოვა წესიერი ადამიანი, ქვეყნის პატრიოტი და მათთვის მუსიკა იქნება ისეთივე ის მცხოვრების განმავლობაში ეს ბედნიერება, როგორც ბედნიერებას დღეს ანიჭებენ ისინი დღეს მოსულ აქ დამსწრე საზოგადოებას. პატივისცემით დიდი მადლობა ზესტაფონის, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტს, რეგიონის გუბერნიას, რომ ასეთი დიდი მხარდაჭერით გამოირჩევენ ზუსტად ამ კონკურსის მიმართ. ღონისძიება ზესტაფონის მერი ვასილ გველესიანი, მოადგილე მალხას შერგელაშვილი, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ირმა გიორგაძე ესწრებოდნენ. ვასილ გველესიანმა მადლობა გადაუხადა ფესტივალის ორგანიზატორებს და წარმატებულ მოსწავლეებს გამარჯობა მიულოცა. და მართლაც საოცარი ახალგაზრდების წარმოჩენა მოხდა, 182 მონაწილე, უამრავი სამუსიკო სკოლებიდან, მათ შორის მთელი საქართველოს მასშტაბით. და მინდა თვითეულ მადგანს მიულოცო გამარჯვება, მათ შორის მონაწილეებსაც მიულოცო, ხა ყველა გამარჯვებული ვერ იქნება, მაგრამ საბოლოო ჯამში ის რასაც წარმატება ჰქვია, თვითეული მონაწილის წილყვედრი გახლავთ და მადლობა მინდა გადაუხადო თვითონ ბავშვებს, მათ მშობლებს, პედაგოგებს, ორგანიზატორებს, რომ აი ესე ორგანიზებულად წარმართეს და
ამ 5 დღის განმავლობაში, 6 დღის განმავლობაში ზესტაფონში მართლაც ქართული კლასიკური მუსიკის ფეიერვერკი აჩვენეს და ძალიან დალაგებულად დამთავრდა ეს ყველაფერი. Არიან გამარჯვებულები, ვინაც იმედ ვიტოვებ, რომ აი აქედან ქართული სამუსიკო სკოლა შეიძენს შევსებას და ეს ძალიან საამაყო იქნება ჩვენთვის. კლასიკური მუსიკის კონკურსი საქვეყნოდ აღიარებული ქართველი პიანისტის ვალერიან შიუკაშვილის ინიციატივით იმართება ზესტაფონში და ის რეგიონებში ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ემსახურება. მოხარული ვარ, რომ რიგით მერვე კონკურსი დასრულდა. არაჩვეულებრივ დასკვნითი კონცერტი არის, რაც არის იმის მაჩვენებელი, რომ კონკურსი საკმაოდ მაღალ დონეზე არის ჩატარებული. მეხარია ის, რომ ახალი და ნიჭიერი ბავშვები გამოვლინდნენ და ვიმედოვნებ, რომ შემდგომში, როგორც წინასთან შედარებით, წლევანდელი კონკურსი არის ევროთ უფრო მასშტაბური და მნიშვნელოვანი, ვიმედოვნებ, რომ შემდეგ წელსაც იგივე ჩატარდება და უფრო ბევრი ბავშვი იქნება. წელს იყო 182 მონაწილე და ვიმედოვნებ, შემდეგ წელს უკვე 250 მიაღწევს. კონკურსის მხარდამჭერები იმერეთის სახელმწიფო ადმინისტრაცია და ზესტაფონის ადგილობრივი თვითმმართველობაა. ქართული კლასიკური მუსიკის ეროვნული ერთკვირიანი ფესტივალი, რომელმაც მთელი მუსიკალური სამყარო გააერთიანა და რომელიც გალა კონცერტით დასრულდა, ზესტაფონს ერთი წლით დაემშვიდობა. საკანცელარიო და საბავშვო ნივთების მაღაზია ნოვალისი განვითარებას განაგრძობს და ყველაზე ფერად სამყაროს ქმნის პატარებისთვის და არა მარტო. ქალაქ ზესტაფონში აღმაშენებლის ქუჩაზე ნომერ 11-ში ქსელის კიდევ ერთი ახალი მაღაზია გაიხსნა, კომერციული და საქველმოქმედო დანიშნულებით. დამფუძნებლები ამბობენ, რომ წარმოდგენილი პროდუქცია მაღალი ხარისხისაა, სტანდარტებს აკმაყოფილებს და ჯანმრთელობისთვის სრულიად უსაფრთხოა. აღნიშნულთან ერთად მომხმარებელთა რაოდენობის ზრდის მიზეზად შეთავაზებულ პროდუქციაზე დაბალი ფასები სახელდება. ფუნქციონირებიდან ერთი კვირის განმავლობაში კი ნოვალისი ორში აქციის ფარგლებში 20%-იანი ფასდაგლება იქნება. ზესტაფონში გაიხსნა საკანცელერო ნივთების მაღაზია ნოვალისის მეორე ფილიალი, სადაც საკანცელერო ნივთებთან ერთად მომხმარებლებს შეეძლებათ საბავშვო სათამაშოების შეძენა. მინდა აღვნიშნო, რომ ნოვალისში ყოველთვის არის მაღალი ხარისხი და დაბალი ფასები, ჩვენმა ერთგულმა მომხმარებლებმა უკეთიციან და თითოეულ, ესე ვთქვათ, ჩვენს თანამოქალაქეებს ურჩევ და ესე ვთქვათ, მოუწოდებ, რომ ისარგებლონ ჩვენი მომსახურეობით, ნოვალისის ორივე ფილიალის მომსახურეობით, მაგრამ ვინაიდან დღეს გვაქვს ესე ვთქვათ ბედნიერი დღე, რადგან გავხსენით მეორე ფილიალი და ვარ ამაყი ამით, რომ ჩვენი ესე ვთქვათ მაღაზია უკვე ქსელური გახდა და ვაპირებთ კიდევ მომავალში გაფართოებას. აღსანიშნავია ისიც, რომ ნოვალისს აქვს ერთი კვირის განმავლობაში აქცია. ჩვენს ესე ვთქვათ ერთგულ მომხმარებლებს და ახალ მომხმარებლებს თავაზობთ ერთი კვირის განმავლობაში 20%-იან ფასდაკლებას. რატომ უნდა ავირჩიოთ ნოვალისი? დაახლოებით 2 წელია, რაც ამ სახელწოდების ობიექტმა დაიწყო ფუნქციონირება ზესტაფონში და ამ პერიოდში მან მომხმარებელს თავის სწორედ მაღალხარისხიანი პროდუქციით, დაბალი ფასებით და ქველმოქმედებით დაამახსოვრა. ამ მიმართულებით აპირებს აქტიურობას ნოვალისი ორის მენეჯმენტიც. როგორც გვეუბნებიან, ნოვალის მეზობელ მუნიციპალიტეტებშიც მალე ვიხილავთ. ჩვენ გვაქვს ძალიან განსხვავებული პროდუქცია, გვაქვს წიგნებით, საკანცლერო ნივთებით, სათამაშოებით, რომელიც არის უმაღლესი ხარისხის, გვაქვს ასევე აქსესუარები, საჩუქრები და ფართო არჩევანი. ძალიან ლამაზი, ხარისხიანი და განსხვავებული პროდუქტი პირველ რიგში. მე მინდა რომ მომხმარებელმა იაზროვნოს, მინდა რომ მარტო ჩემ მაღაზიას კი არ გააკეთოს არჩევანი. ანუ სადაც მომხმარებელს გაუხარდება და სადაც უფრო კარგი მომსახურება და ხარისხი და ფასები იქნება, იქ შევიდეს. მithumet es 2 წელიწადია რაც გავხსენე ეს მაღაზია. ყველაფერი ჩავდე თამაში და ვცდილობ რომ მომხმარებელს შევთავაზო მეტად უფრო საინტერესო პროდუქტი, სვენირები, ხარისხიანი საკანცელარო ნივთები, წიგნები ძალიან დაბალ ფასად, საინტერესო წიგნები, რომელიც უფრო განავითარებს ხალხს და უფრო წინ წაადგება ყველაფერს. ამიტომ თუ ამაში გვერდს დამიდგებიან, მე მყავს ძალიან დიდი გურთველი მომხმარებლები. თუ ამაში გვერდს დამიდგებიან, მე კიდევ ვაპირებ, რომ უფრო დავწიო ფასები, ანუ მეტად გავაფართო არეალი საქონლის და უფრო ხარისხიან და საინტერესო რაღაცებს შემოვიტანო. ვაპირებ ასევე ძალიან ბევრ აქციას. მარტო სამჯერ დავაფინანსეთ
ახალგაზრდული პარლამენტი იქ მიდიოდნენ ბელგიაში წავიდნენ ჩემიდან ფინანსების გამო რაღაც პროექტი იყო პლუს მეგრე ესა ბავშვები დააფინანსეთ რომელსაც უჭირდათ ასევე ჭადრაკის ფედერაციაში კონკურს ჩატარდა რომელიც მე დააფინანსე და ძალიან ბევრი რაღაც პროექტის გაკეთებას ვაპირებ თუ ზესტაფონელი ხალხი და მოხმარებელი დამიდგება გვერდში ნოვალისში, რომელიც ერთ სივრცეში ძალიან ბევრი დასახელების საჭირო ნივთის შეძენის შესაძლებლობას ქმნის, კვალიფიციური კონსულტანტები დაგხვდებიან. ეს კი მომხმარებლისთვის ერთ-ერთი საგულისხმო ფაქტორია. როგორც ქვედაფილების მომხმარებელი, ანალოგიური ამფილების მომხმარებელს გავხდები, წარმატებას უსურვ ნოვალის, ასევე ირაკლის, რადგან ირაკლი არის ერთ-ერთი ქველმოქმედი ადამიანი ზესტაფონში, რომელიც ძალიან ხშირად ღებულობს ხოლმე მონაწილეობას საქველმოქმედო აქციებში და ახალგაზრდების განვითარებაში ყოველთვის ღებულობს მონაწილეობას, თუნდაც სასაჩუქრებს აკეთებს, აეხმარება სოციალურად დახმარებას, ანუ სოციალურად დაუცველ ბავშვებსაც და განვითარებაში ძალიან პოზიტიურად არის იმას მიმართ მიყვარ რომ ახალგაზრდა უფრო მეტი წიგნი წაიკითხოს და უფრო მეტი განათლება მიიღოს წიგნიდან ვიდრე კომპიუტერ. ხშირი მომხმარებელი ვარ მეც და ჩემი შვილებიც. კარგი სათამაშოები აქვთ, კარგი ფასდაკლებები აქვთ. ხშირად ვსტუმრობდით ქვედა ფილიალს და მიხარია ახალი ფილიალი რომ გაიხსნა ჩვენ სახლთან ახლოს. ვარ მომხმარებელი ნოვალისის, ძალიან კმაყოფილი ვარ და ამ ფილიალთან ვისარგებებ დღეიდან. მოხარული ვარ, წარმატებებს უსურვებთ ირაკლისა, კმაყოფილი ვარ ჩვენ ირაკლისა შეძენილი პროდუქციით და ფასებითაც. ნოვალისის კარები მომხმარებელთათვის ყოველ დღე დილის 9-ის ნახევრიდან გაიხსნება და საღამოს 7 საათამდე იმუშავებს. რომ გარიშნა